მატრიცის სამონაწილში სახელმწიფოსა და ინფორმაციაზე ვისაუბრებთ. როგორც წესი, სახელმწიფოს აქვს სურვილი და აქვს საშუალებაც დაკეტოს თავისი მოსახლეობისთვის ინფორმაცია. თუმცა, ისევ როგორც წესი, ამას სასიკეთო არაფერი მოუხმობს თვითონ სახელმწიფოსათვის. ფოტოხელოვანი იური მეჩთოვია ჩვენი სტუმარი. საღამომშვიდობისა ბატონო, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ამ თემაზე საუბარი გადავწყვიტე გუშინდელი ინციდენტის შემდეგ. ინციდენტი არ ქვია, მას უკვე ტრაგედია ქვია. ტრაგედია რა ქვია? რაც ქუთაისში მოხდა, ადამიანი დაიღუპა და მთელი დღის განმავლობაში ჩვენ ვერ გავარკვიეთ რა მოხდა. ვრცელდებოდა ძალიან განსხვავებული ინფორმაცია. მას შემდეგაც კი, რაც პრეზიდენტმა სააკაშვილმა განაცხადა და სამძიმარიც კი გამოუცხადა დაღუპულის ოჯახს, პარლამენტის პრესსამსახურის უფროსი ჯიუტატი მეორებდა, რომ ქუთაისში არაფერი არ მოხდა, რომ შვიდობა ეს არის ჭორი, არაფერი არ დაანგრეულა. დღემდე არ ვიცით ზუსტად რა დაინგრა. ჩამოვარდა მართლაც ხარაჩო, თუ დაინგრა შენობის ნაწილი. და დღემდე არ ვიცით რამდენი ადამიანი დაიღუპა ამის შემდეგ. ვრცელდება ანუ ოფიციალურად მხოლოდ დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ დაღუპულია ერთი ადამიანი, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ დაღუპულია სამი, დაშავებულია 25. და ძალიან ბევრი ინფორმაცია გავრცელდება სხვადასხვანაირი, იმიტომ რომ არ აქვს ზუსტი ინფორმაცია იმ ორგანოდან, რომელიც ვალდებულიც არის ჩვენ გვასნობოს რა მოხდა. და ეს არ ხდება, რა ვიცი, შეიძლება ახალგაზრდა თაობას არ ახსოვს, მაგრამ მე საკმაოდ მიცხოვრია იმ ხანაში, როცა ინფორმაცია იყო შეზღუდული, როცა ჩერნობილი ხდებოდა და დიდი უბედურებები ხდებოდა, ეს ყველაფერი იყო აბსოლუტურად დოზირებული, შეზღუდული და არავინ არისოდა რა მოხდა. ეს ჩემთვის ახალი ამბავი არ არის, იმიტომ ჩვენ როგორც ჩანს ვაგზელებთ ცხოვრებას იმ საზოგადოებაში, რომელიც წინამდე ჩვენ ყველა ამაზეა საუბარი. გასაგებია, კომუნისტური საზოგადოება, კომუნისტური საბჭოთა კავშირი იყო ძალიან ჩაკეტილი სისტემა, ყველაფერი ძალიან მარტივად კონტროლდებოდა, მაგრამ როგორც წესი დემოკრატიულ ქვეყნებში თუ კი რამე ხდება, პირველი ვინც გამოდის და მოსახლეობას ინფორმაციას აწყვის, არის თვითონ სახელმწიფოს წარმომადგენელი. იგივე იაპონიის წლევანდელი ამბავი, რო არ ეთქვათ შარშანი ცუნამის შემდეგ, რო ხო იაპონიის თავრობასაც აბრალებდნენ, რომ ბევრი რამე იყო შეზღუდული და დამალული იყო და ინფორმაცია ზუსტად არ ვრცელდებოდა. ეს მე ახსოვს კარგად, ეხლა ერთი წელი გასულა გორდა და მანდაც იყო ეს ებები და ეს ეჭები, რომ თლათ ინფორმაცია ფლიან, ნუ ზოგჯერ ინფორმაცია არ ვრცელდება, იმიტომ რომ არ მოხდეს პანიკა, იმიტომ ეს პანიკა შეიძლება უარესი შედეგი მოიტანოს და ანუ სახელმწიფო ამ შემთხვევაში არეგულებს ინფორმაციას და დოზირებას აკეთებს. ნუ ჩვენ შემთხვევაში რაც ხდება, ნუ რაღაც სხვა უკვე მომენტთან გვაქვს საკითხი, არავითარი პანიკას ის ვოთ მოხდა არასასიამოვნო ფაქტი ზუსტად იქ, სადაც უნდა გადაიტანო პარლამენტი, სადაც მთელი ნებათა ღელვა არის, იქ ხდება ეს ტრაგიკული ინციდენტი, რომელიც თავდება სვერპლით და ეს სვერპლი რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო არც ერთი კუთხით, არა, ჯერ ჩვენთვის არ არის სასიამოვნო სიკვდილი და უნდა უთანაგრძნობდა თქვა და მე არ არის სასიამოვნო ხელისუფლების, თვითონ ნუ რაღაც კავშირშია ზუსტად აი ადგილას უკვე ერთი ტრაგედია უკვე მოხდა, როცა ააფეთქეს ეს ძეგლი, ნუ არ მოხდა მან რაღაც ძომები მიღებული სათანადოდ და დაიღუპა ქალბატონი პატარა. აქ არ არის ლაპარაკი დაღუპულ ადამიანზე, თუმცა თავისთავად სადაა ეს ტრაგედია, არა მარტო მისი ოჯახისთვის, ზოგადად საერთოდ ჩენებლობებზე ხდება ხოლმე ესეთი ტრაგიკული ინციდენტები. საუბარი არის ხელისუფლების ქცევაზე, როგორც თილობს ის, უკვე მეორე დღეა არაფერი არ გვითხრა. შესაძლოა ისა წარმოიშვა ჭორი, მაგალითად დღეს ბათუმში აღმოჩნდა, რომ ბათუმში ჩენებლობაზე დაიღუპა ადამიანი. ინფორმაცია გავრცელდა კვლავ დაგვიანებით და უკვე წარმოიქმნა ეჭვი, რომ ეს ადამიანი დაიღუპა ქუთაისში და ხოლმე შემდეგ მოხდა მისი ცხედრის გადატანა ბათუმში. იმისთვის რომ ქუთაისის თქვა ტრაგედიის რეალური მასშტაბები დაიმალოს. ხო, ნუ შეიძლება ეს დიდი სისულელეც არის, მაგრამ ამ სისულელეს აქვს საბაბი, იმიტომ რომ შენ არა გაქვს ზუსტი ინფორმაცია, რომ დაეყნო ამას და იმიტომ უკვე ხდება ჭორის მანქანა ირთვება ჩართულია და ხალხი ამ ჭორს გადასებ, ჭორია თუ სიმართლე უკვე ვერ გაიგებ და ჩვენ ამის განჯაც არ შეგვიძლია ახლა ამ შემთხვევაში. ჩვენ უბრალოდ უნდა დავირაზმოთ კი არა, ნუ რაღაც თქვათ, რომ ის გამეორება იმ ტოტალიტარული პრაქტიკის, რომელიც არსებობდა ჩვენთან, ამის დღეს, დღევანდელ პირობებში, ინტერნეტის საშუალებები როცა ჩართულია, როცა სხვა საშუალებები, როცა ყველა ადამიანს მობილური აქვს ჯიბეში და რაღაცა, ნუ უკვე სასაცილოთაც გამოიყურება ეს ყველაფერი. მესმის რომ ტრაგიკული ამბავი არ გინდა რომ თქვა რაღაცის გამო, მაგრამ ამის კიდე ართქმა კიდე უფრო დიდ სისულელეს ბადებს და ნუ მაგრამ როგორც ჩანს ჩვენ ამ იმაში ვართ შესული, ამ რაღაც სასწაულ სიტუაციაში, არ ვიცი როგორ დავარქვა ეს, ეს დაბრუნება წარსულში. Ну, დაბრუნება წარსულში. ხო, წარსულში ძალიან გავს წარსულს ერთ ადამიანს იყო, თუმცა მაშინაც პოლიტბიურო მაინც იყო და ამ პოლიტბიუროში კი ზოგს ქონდა მეტი ხმა. ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ერთი ხმა არის ხოლმე. და ეს უკვე არ ვიცი, ეს არც კომუნისტურ რეჟიმს გავსი და აი კონს, თუმცა შეიძლება სტალინურ რეჟიმს უფრო გავს. აი მაშინ მართლა ხო, ერთ დროს არიან, ერთ დღეს არიან დაბადებული, შეიძლება მაგასაც აქვს რაღაც. ხოდია ჰოროსკოპების გჯერა. Ну, ჯერავს რა ვქნა ეხლა. ფაქტი ჯიუტია, რომ ზუსტად ხოლმე სტალინის დროს შესაძლებელი იყო ესეთი რა, ამიტომ ის აკონტროლებდა ყველაფერს, კინოებს უყურებდა ამ და იყო ძალიან ფანტასტიკური სიტუაცია. მაშინ თქვენ არ გახსოვთ, მაინც ახალგაზრდა კაცებს ზანდებით, მაგრამ მე
მახსოვს ეგ შავი თეფში, რომელიც იყო ერთადერთი ინფორმაციის წყარო, იქიდან მოიდინებოდა ეს ინფორმაცია და უნდა დაგეჯერები და მოდიოდა კიდე გაზეთი „პრავდა“, კიდე იყო მისი ასლი ზარიავასტოკის სახით, ან კომუნისტის სახით, ქართული კომუნისტის სახით. მოკლედ იყო მე მგონი. აი იყო იქ და ახაც მოდება, მაგრამ ისინი დაახლოებით კალკი იყო ერთმანეთს და ერთმეორესი და ეს შეზღუდული ინფორმაცია იყო და კიდე მახსოვს ეს რადიოები რომ ეს გამორთული იყო. მე უკვე ეს გავიარე ყველაფერი. გაიგეთ, დღევანდელ სიტუაციაში ეს ყველაფერი ანაქრონიზმიც არის, ანუ შეუსა სასაცილოც არის, სატირალი რო არის ის და ნუ არ გვეკადრება მოკლედ. როგორ ვქათ, როგორ ვქათ. რატო არის ეს თემა მნიშვნელოვანი? მე მოდი გეტყვით. ძალიან მარტივი სიტუაცია ხונה, რახან გუშინდელზე საუბრობ. მე ავსაუბრობ სანდრო გირგლიანის ამბავზე, ხა შეგნებულათ სპეკულაციაში არ ჩავითვლოს. მაშინაც იყო მცდელობა რომ მიეჩქმალათ. ის მართლაც ბევრად უფრო ამაზრზენი ამბავი იყო, ვიდრე. ხო, იმიტომ ის კვლელობა იყო, ხა გუშინდელი უბედური შემთხვევა. წარმოიდგინე, როდესაც ხდება ესეთი რომ უბედური შემთხვევა. არ არის ეს განსაკუთრებული მშენებლობაზე არსებობს სტატისტიკა, რომ ბოლო 2 წლის თუ 3 წლის განმავლობაში საქართველოსში მშენებლობაზე დაახლოებით 100 ადამიანია დაღუპული. სუ კარგად რომ მოიქცა. ხო, არის რისკს შეიძლება შენებობა თავისთავად ხადია. ეგ რაღაც არასწორად დააყენე ჩამოიქცა, მაგრამ ამაზეც კი, როდესაც ინფორმაციას მალავენ, კიდე წარმოი რა შეიძლება მალავდეს ხელისუფლება. უფრო მნიშვნელოვანი ინფორმაციას ხო, მით უფრო გაგვისაიდუმლოს, უფრო ხომ არ შევედით იქ, როდესაც ჩვენ უბრალოდ არ ვიცით ჩვენ ქვეყანაში რა ხდება. არ ვიცი თუ როგორ ჩანს ჩვენ შევქმენით ისეთი სახელმწიფო, მე სულ მაგას ვამბობ, სახელმწიფო იქნება ერის ინტერესების გამოსახატავად და თუ ერი ქვნის ასეთ მაინც ჩვენ შევქმნით, არა ეგ სახელმწიფო ჩვენი შექმნილია მახსოვს ეროვნული მოძრაობა, ყირილი წივილი, ესე იგი იმას გავაკეთეთ, ამას გავაკეთეთ და საბოლოო ჯამში ვთავდება იმით, რისგანაც თვითონ გავარბოდით, გაიგეთ, უნდა დაგვეღწია იმ საბჭოთა კავშირის თავი და საბჭოთა კავშირი გვეჩვენებოდა ყველაზე საშინელ, თუმცა ბოლოს საბჭოთა კავშირი აი ეს პერესტროიკის პერიოდი და გლასნოსტის პერიოდი ყველაფერი ინფორმაცია პირიქით გასაჟაროება მოხდა და ისეთი გასაჟაროება იყო, ხო, ზედმეტი სიყო და სახელმწიფო დაანგრია გარკვეულწილად, არა მე არ ვამბობ სახელმწიფოში ყველა რომ ნაითქვას. მე საერთოდ მივაჩნიო სახელმწიფო ძალიან რთული მექანიზმია და რთულია, ხელისუფლების საერთო ფუნქცია ძალიან რთულია და ასე ადვილად ხელსაყრავი არა. იქ რაღაცები უნდა არეგულირო ნამდვილად. ინფორმაციული ნაკადის უნდა არეგულირო გარკვეულწია, რომ გამოდიხარ შენ სპიკერი ხარ თქვა პარლამენტის, იმას არ მოეთხოვება რა ყველაფერი თქვას, რაც ჭკუაში მოუვა. არსე ხო. იმედოვნ არის რაღაცა რაც აი ყოველას დემოკრატიული ჩვენ რომ მიგვაჩნია დემოკრატიული. თუმცა ელემენტარული ინფორმაცია მოხდა, რაღაცა ჩამოინგრა. მივიდნენ ჟურნალისტები. იქ არ უშვებენ ჟურნალისტებს. არ უშვებენ. პროზექტურაში ვიდიან, არავინ არ გამოდის, არაფერ ინფორმაციას არ ამბობს. ერთი ამბობს, რომ ერთი ადამიანია დაღუპული, მეორე საერთოდ უარყოფს, რომ რაღაცა მოხდა. მეორე ხდება გაუგებარი, არც სახელი არის, არც გვარია, რასაკეთებ და არ ვიცით. აი როცა არსულში დაუბრუნდა 9 მარტს 96 წელს მოხდა დიდი უბედურება და ეხლა არავინ არ ისის რამდენი დაიღუპა. და იმიტომ ჭორი არის ფანტასტიკური, რომ ხალხი გადაყარეს პარში და რაღაცა არ ვიცი. ვერც კომენტარს ვერ აკეთებ. 99 წელს 9 აპრილს რო ხდება, ეს უკვე ხდება იმ საჯარობის პერიოდში და ყველაფერი ზედმიწევნით ისუ და ყველამ. ჩართული იყო მთელი რადიო, მენაღარშვილი გამოდა ტელევიზორით, ყველაფერი იყო. 26 მაისი ავიღოთ, გაჩუმებულია ყველაფერი, არაფერი არ ვიცით, სიჩუმე, ესე იგი ჩვენ დავბრუნდით. რაღაც წრეზე დავდივართ, კი კომპიუტერებით, ექსპატებით, რაღაცა შეიცვალა ნამდვილად, ქალაქის ხანად გამოიყურება სასტრაფო მაგისტრალები, მაგრამ თვითონ არსობრივად, როგორც ჩანს, ეს უკვე ხელისუფლების პრობლემა ის თulis, რომ ასე ის ინარჩუნებს თავის აი რაზეც მეხლა ну რაღაც ადგილს кайი და ეს არის რას ინარჩუნებს და არ ვიცი რა ასე გონია მე არ მგონი რომ ეს არის დიდი გამოცდილება გვაქვს ხა ისტორიას მე პირადად არა სტალინს კი არ მახსოვს როგორც ისმის მაგრამ ისტორიაში არის დიდი გამოცდილება რომ ადამიანების თილობენ ხელისუფლების თილობენ ინფორმაცია ჩაკეტონ ну ჯერჯერობით მე მგონი ხოლოდ ჩრდილოეთ კორეას გამოსდის ეს გამოსდის ხო თან ჩაკეტენ ქვეყანა თუმცა მე ესეთი ხა როცა ამ თემაზე ვფიქრობდი ესეთი პარალელი გამახსენდა ჩრდილოეთ კორეა ძალიან ბევრი დასწინო და იმისთვის რომ ანუ კიმჩენირი იყო მაშინ თუ არ ვსტები. კიმჩენირი მე კიმირჩენი იყო, მე კიმჩენირი იყო. ხო, ნუ ამიტომ რთული დასამახსოვრები. კიმჩენირის ტელევიზია მაჩვენა როგორ მოუგო კორეის ნაკრებმა ბრაზილიას ფეხბურთში 1-0. მაშინ როდესაც ნუ რეალურად 6-1 წააგეს თუ არ ვსტები. გენიალურია მე. ხო, მაგრამ 2008 წელს მიხეილ სააკაშვილმა რუსეთს მოუგო ომი, ესე აჩვენა ხალხს და. ფეხბურთის მოგება უბრალოდ შაყირია იმასთან შედარებით, რაზეც აქ აკავებს ჩვენ საუბარს. იცით რა, მე მგონი პრობლემა ჩვენშია. ჩვენ თუ ამას უჯერებ და ამას თუ ვითმენთ ამ დღეს, ეს იგი ჩვენი პრობლემაა და არა ხელისუფლება ნორმალურად იქცევა, ის ცდილობს ეგ. მისი მოქმედება ადეკვატურია მათ შესაძლებლობების. და საჭიროების თქვა. აი საჭიროება არის, რომ შეინარჩუნოს კამი, არა გასაგებია. ამისთვის მიდის ყველაფერზე გასაგებია. მე ჩემს ლოგიკური აქვს. ჩემს არალოგიკურია ჩვენი თანამედროვე ხალხის ვითომ ჩვენ წარმოადგენებისო ჩვენ რაღაცა ვართ. რა არის ლოგიკური, რომ ვიღაც ადამიანის თილოს კამი შეინარჩუნების ხარჯზე სიტყვაზე
გააფუჭოს ყველაფერი ქვეყანაში, ეს ლოგიკურია. ლოგიკური, ლოგიკური არ არის ხალხის ვთქვათ აღქმა ასეთი დინჯი და ასეთი, ნუ, შვიდი, ხო? ეს არ არის ლოგიკური. მეტი არაფერი, თო ის ლოგიკურია, ეს ნორმალურია, ეს შედის იმაში, ახ არის ბრძოლა არსებობისთვის, რეალური ბრძოლა არსებობისთვის. ხო, მოდის ახალი ძალა, რომელიც ამბობს, რომ ციხეში ჩახსვა ელემენტარულად. ხო არ მალავს, არა მე მგონია რა. ხა ამ პირობებში როგორ უნდა მოიქცეს ხელისუფლება, რომელიც იცის, რომ ნუ წასვლა არ ღირს. როგორ უნდა მოიქცეს? მოიქცევა ისე, როგორც იქცევა. მე არ ხედავ ამაში, არა კრიმინალი კი არის, მაგრამ მე ვერ ხედავ ამაში არლოგიკურ. ანუ ეს ადამიანურია, თქვენ მაგის თქვენი, ნორმალური კი არის, უბრალოდ ადამიანური. არა, ადამიანური ლოგიკურია, ეს არის პრინციპი, როცა შენ ცდილობ ყველნაირად შეინარჩუნო, ამისთვის საჭიროა ვიღაცის დაჭერა, ან გამხელა რაღაცის, ან პირიქით დამალვა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. უბრალოდ ჩვენ როგორც საზოგადოება სამწუხაროდ ვერ ჩამოყალიბდით, აი სულ მიყვირს, აი 20 ტელევიზია გვაქვს. იმ საწყალ შილოთ კორეაში ერთი ტელევიზია იქნება ეჭვს არ მეპარება, რა. შეიძლება სამია. შეიძლება სამია და ერთ სიმღერებს აჩვენებენ მეორეს და ერთი იქნება პოლიტიკური აბსოლუტ არხი, რომელიც ზუსტად ერთი ფეხბურთზეა. ერთი ფეხბურთი საწყალთვის იგებენ მაგით. ხო, იქნება, ნუ ეს უცნაური ქვეყანა, მე ხარ ყოფილი ამი და შეურაცხყოფ მიუყენო ხალხს, მაგრამ როგორც ჩანს, მათი განვითარების სტადია ისეთია, რომ დღეს უნდა მოითმინო კიმ ჩენ ირს, კიმ ირ ჩენს და ასე შემდეგ და მიუხედავად რომ ქვემოთ 38 პარალელის ქვემოთ არის მეორე კორეა, რომელიც გახსნილი აბსოლუტურად იგივე კორეელების ხორობენ მან და მაგრამ სხვანაირი მასი არენ მოხვედრის, ხო? და იქიდან მოდის თელი ეს. ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ცოტა უფრო სხვა განვითარების სხვა ეტაპზე. ხო, და იმიტომ ჩვენ უნდა შევესაბამებოდეთ ამ პრეტენზიას, რაღაც პრეტენზია უნდა იყოს, დამტკიცებ ჩვენ ხარ და ამას გავთმართა ჩილოთ კორელებს ისინი სასუდავი ხალხი არიან გარკვეულწილად არა მაგრამ ეს არის მათი ბედი მათი არჩევანი მათი ცხოვრების აი იქამდე მიიყვანა ჩვენ აი მე როცა უყურებ ხალხს ჩემ არქივს და უყურებ ამ ეროვნულ მოძრაობას ნუ სულ მიდავთ ხო ეგრე წოდებული იმიტომ ნუ არ მიდავს უკვე ეწინება იმიტომ რომ მართლაც იყო უამრავი გულანთებული ადამიანი რომელიც ფიქრობდა იმას რომ ამას გავაკეთებ იმას გავაკეთებ ზოგჯერ ამბობდა წვანილს შევჭამ ხოლოთ ხო წავდავლებ და რაღაცას გავაკეთებ და რაღაცას გავიჭირებ და მე აღმოჩნდა ეს ყველაფერი მივედით, ნუ ახლა აბრები შეიცვალა, აშკარად შეიცვალა აბრები და სხვა აბრები გვაქვს და სხვა განზომილება არის და რაღაც არის, მაგრამ ასე ყველა დაიზრა, ამ რომელიმე ქვეყანაში წავიდეთ რა 20 წელიწადში არაფერი შეიცვალა, როგორია შეიცვალა, გაცო გზების გაკეთდა მე მგონი და და ყველაფერი მოხდა. ჩვენ ვართ რაღაც წრეებზე დავდივართ სამწუხაროდ და იმ წრიდან ჩვენ გამოვალთ აუცილებლად მეჭერ მეპარი, იმიტომ ჩვენში არის ძალიან დიდი ნიჭიერება ბუდებს, რომელიც რატომღაც ახლა ნუ გარკვეულწილად არის გაცითოკაცებული ვართ საზოგადოება, რაღაც ვერ შევიკრიბეთ ის ძალა, რაც გვჭირდება ჩვენ, რომ საკუთარი სახელმწიფოს მოუაროს. ეს ჩვენი სახელმწიფო სხვისი ხო არ არის, გასწოთ. ძალიან დიდი მადლობა, ოტონ, რაღაც ისეთ ოპტიმისტურ ტალღაზე სანამ არ დაგმინდა, რომ დაამთავრო. არა, ნუ ოპტიმისტი რა, ოპტიმიზმის არის, ან ავარისთვის ვარსებობთ, გამაგებინე, იმისთვის ვარსებობთ, რომ ჩვენ მოუაროთ ჩვენ ქვეყანას, არა, ეს ქვეყანა ჩვენია, რაღაც ჩვენი მოსავლელია, სხვისი ხო არ არის. არ ფიქრობს ხელისუფლება ესე რომ. ხელისუფლება ჩვენივე არჩეული არა. ამიტომ არ გვიყვება რა ხდება, რომ მოგვიყვება ამ ქვეყანაში. არ მოგვიყვება, არა. რაღაცა მოგვეწონება, რაღაცა არ მოგვეწონება, რაღაცას გავასწორებ, რაღაცას გავაფუჭებ ადამიანებს. ხო, იცით, ბატონო გოგი, რომ კაი ხელისუფლება საერთოდ არ არსებობს. არსებობს ხელისუფლება, რომელიც ანგარიშს უწევს ხალხს. და ეს ანგარიშს უწევს, რადგან უწევს, იცით? როცა ანგარიშ გასაწევია საზოგადოება. აი მაშინ უწევს ანგარიშს. აი ჩვენ გისურვებთ, ჩვენ გავხდეთ ანგარიშ გასაწევი საზოგადოება. მაშინ ხელისუფლების პრობლემა აქ არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა, ბატონი. ბატონი, მე ჩიტო ვიყო ჩვენ ისტორია